მორიგი ნარატივი დახუნძლული აქტუალური თემებით და ოდნავ განსხვავებული ფორმატით ვნახოთ გადაცემის ანონსი და შევეგებოთ გადაცემის პირველი ბლოკის ტურნებს. მორიგი ნარატივი და სამშაბათი დღის სტუმრების ბლოკში. პრეზიდენტის მრჩეველი პოლიტიკურ საკითხებში ფიქრია ჩიხრაძე, ნინო კოლბაია, კომპანია ნორდიკის დირექტორი და ქეთი ბაგრატიონი, ექიმი პედიატრი. ეს ქალების ნარატივია. გვანცალ აღიძესთან ერთად. ფილოლოგიის ფაკულტეტიდან პოლიტიკოსობამდე იყო ქრისტიანული ანთროპოლოგიის ფაკულტეტიც იყო პედაგოგიკაც, თუმცა რა იყო პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღების ინსპირაცია, ამაზე და სხვა მრავალ საკითხებზე პრეზიდენტის მრჩეველი პოლიტიკურ საკითხებში ფიქრია ჩიხრაძე ისაუბრებს. მოგესალმებით, ბატონო ფიქრია, უღმესი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ძალიან დიდი ხანია ვფიქრობ, როდის მოგვეცემოდა საშუალება გვესაუბრა სწორედ მიმართულებებზე, რომელიც პოლიტიკოსობამდე იყო, ვიცი რომ ძალიან ვრცელი და დატვირთული გრაფიკი იყო, სწორედ ის პერიოდი, როდესაც არ იყავით პოლიტიკით დაკავებული და ეს ხიდი და გადაწყვეტილების ხაზი მაინტერესებს პირველ რიგში. პროფესიით ფილოლოგი ხართ, როგორც უკვე აღნიშნე, მეორედი ფაკულტეტი მხატვრული თარგმანი ინგლისური ენის მიმართულებით, იქამდე ვიდრე იქნებოდა ახალი მემარჯვენეები, ასევე პრეზიდენტის მრჩეველის თანამდებობა, რომელსაც ახლა იკავებთ. თუ გიცდიათ საკუთარი პროფესიით მუშაობა აქტიურ რეჟიმში? კი, რა თქმა უნდა, მაგრამ პოლიტიკისგან თავისუფალი არ იყო არც ის პერიოდი, როდესაც მე უნივერსიტეტში ვსწავლობდი და ფილოლოგიის ფაკულტეტის სტუდენტი გახლდით. პირიქით იყო ძალიან დახუნძლული, მაშინ მოგეხსენებათ ეროვნული მოძრაობის პერიოდი გახლდათ და მე და ჩემი მეგობრები ვიყავით სწორედ ის ჯგუფი, რომელიც მაშინ აი იმ ეტაპის, იმ პერიოდის სტუდენტურ მოძრაობას ედგა სათავეში და მოგეხსენებათ ეს ძალიან საინტერესო და ძალიან დატვირთული პერიოდი იყო და იდეალებით გაძეძგილი პერიოდი საქართველოს თავისუფლებისთვის ბრძოლა, დამოუკიდებლობისთვის ბრძოლა და იყო მთელი რიგი მიმართულებები, რომელიც ახსოვს საზოგადოებას. ამას გარდა იყო დავით გარეჯის მონასტრის გადასარჩენად მოძრაობა, ტრანსკავკასიური რკინიგზის წინააღმდეგ, მეგაპროექტების წინააღმდეგ და ასე შემდგომ. ამავდროულად ჩვენ ყოველთვის ესეთი აქტიური ხალხი ვიყავით, მოუსვენარი ხალხი ძალიან და მაგალითად მე და ჩემი მეგობრები ძალიან ბევრი წლის განმავლობაში აწყურის ღვთისმშობლის ტაძრის წინასარესტავრაციო სამუშაოებზე მუშაობდით და კოლოსალური შრომა გვაქვს გაწეული მართლაც და დღეს როცა ლაპარაკია აწყურის ტაძრის რესტავრაციაზე, რომ არ ყოფილიყო ის პერიოდი და უნივერსიტეტელი ფილოლოგები და არა მარტო, მაგრამ ძირითადი ბირთვი ფილოლოგები ვიყავით. რა თქმა უნდა, ეს ძალიან და მე უზომოდ მიყვარს ეს პერიოდი, უზომოდ მიყვარს ყველა ის ადამიანი, ვინც ამ პერიოდთან მაკავშირებს და პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ იმ დროინდელი მეგობრობა მოყვება ჩვენ ყველას დღევანდელ დღემდე და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ასეთი ბირთვი ძლიერი ყოველთვის ერთად არის და რა თქმა უნდა ნებისმიერ საკითხში უდგას ერთმანეთს. როცა უნივერსიტეტი დავამთავრე, თქვენ გითხეთ ფილოლოგიის პროფესიის პირველი პროფესიული არჩევანი თუ არა? მე მუშაობდი, მქონდა ბედნიერება ბატონ რეზო სირაძესთან ქართული ქრისტიანული კულტურის კვლევის ლაბორატორიაში უნივერსიტეტში. ესეც იყო არაჩვეულებრივი ჯგუფი, როგორც თავისი შემადგენლობით, ისე მაშინ ახალი ნაბიჯები იდგმებოდა ამ მიმართულებით. ამის პარალელურად ვსწავლობდი ახლად გახსნილ სასულიერო აკადემიაში. ეს გახლდათ ქრისტიანული ანთროპოლოგიის ფაკულტეტი, რომელიც ახსენა დიალოგის საწყისში და ამის პარალელურად და ეს ყველაფერი პარალელურად ხდებოდა. ვასწავლიდი ქართულ ენასა და ლიტერატურას თბილისის მეორე ექსპერიმენტულ სკოლაში და ესეც იყო არაჩვეულებრივი გამოცდილება ჩემთვის. ბინატრებად პედაგოგიკა ქალბატონო. სხვათა შორის კარგად რეალიზდებოდი ამ საქმეში, მინდა გითხრათ და ასევე შემიძლია ვთქვა, რომ ჩემს მოწაფეებთან დღემდე მაქვს ურთიერთობა და არაჩვეულებრივი პერიოდი მართლაც ჩვენთვის. მე მახსოვს ივერია ექსპრესის პერიოდი, რედაქტორობის პერიოდში თუ წერდით ან თარგმნიდით.
ივერია ექსპრესის პერიოდში და მანამდე, ასევე სტუდენტობის პერიოდში ჩვენ გამოვცემდით სტუდენტურ გაზეთს, სტუდენტური ფურცელი, ერქვა, ეს იყო უნივერსიტეტის პრესკლუბის გამოცემა, რომელიც უნივერსიტეტის გაზეთში ჩადებული ერთი ფურცელი იყო. ეს იყო პირველი ლეგალური დამოუკიდებელი გამოცემა მაშინდელ საქართველოში, ლეგალური ხაზს უსვამ, იმიტომ რომ არალეგალური ბევრი გამოცემა არსებობდა და ძალიან საინტერესო მაშინ. ასევე პირველი ყოველდღიური დამოუკიდებელი გაზეთი გახლდათ ივერია ექსპრესი, რომელიც ჩვენმა სამეგობრო ჯგუფმა დააფუძნა და რა თქმა უნდა მე ვწერდი ამ გაზეთში, მე ვიყავი ამ გაზეთის რედაქტორი და როცა ვიყავი რედაქტორი ვწერდი ფსევდონიმით და ძალიან ბევრი ფსევდონიმით წერდი. სხვადასხვა შემდეგ უკვე გავიწყდებოდათ რომელი ფსევდონიმით, რომელი სტატია გავიწყდებოდა, იმიტომ რომ ესეთ სხვადასხვა ტიპაჟები მყავდა შერჩეული, ასე ვთქვათ, როგორი პოზიციონირებით უნდა ეწერათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მქონდა სათქმელი, ესეთი განცდა მქონდა და როცა სათქმელი იყო, ამ სათქმელს აი ამ სხვადასხვა სახელგვარების ქვეშ წერდი. დღეს რა არის მთავარი სათქმელი ფიქრია ჩიხრაძესთვის? დღევანდელ პოზიციას დაუბრუნდეთ. უკვე 2 წელიწადზე მეტია პრეზიდენტის მრჩეველის თანამდებობა გაქვთ. კამათობთ ხოლმე თუ ყოველთვის თან ხვედრაშია თქვენი პოზიციები? ჩვენი პოზიციები ფუნდამენტურ თანხმედრაშია მსოფლმხედველობრივი კუთხით და ეს რა თქმა უნდა არის უდიდესი კომფორტი ჩემთვის და ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც გიორგი მარგველაშვილთან მუშაობს. ძალიან ძნელია რომ თანამედროვე რეალობაში და მით უმეტეს სახელისუფლებო სივრცეში იპოვო ისეთი კომფორტული ადგილი, სადაც შენი ხედვების, შენი დამოკიდებულებების სრულფასოვნად რეალიზების შესაძლებლობა გეძლევა. რა თქმა უნდა ძალიან ბევრს კამათობთ, იმიტომ რომ გარდა აი ამ ფუნდამენტური საკითხებისა არის ძალიან ბევრი უკვე ნიუანსური საკითხი, მიმდინარე საკითხი, კონკრეტული პოლიტიკური გადაწყვეტილებები, პოლიტიკურად რა ჯობია, საზოგადოებრივი აღქმის თვალსაზრისით რა უფრო მნიშვნელოვანია და მომგებიანია და ხო, ძალიან ცხარე კამათი გვაქვს, მაგრამ ნუ ბუნებრივია გიორგი მარგველაშვილი არის პრეზიდენტი და პრეზიდენტი იღებს საბოლოო გადაწყვეტილებას და არა ვთქვათ მისი ან მრჩეველი, ან ნებისმიერი სხვა. ყველაზე ხშირად რა საკითხზე გამართობთ ქალბატონო? ფიქრი, აი კონსტიტუციურ საკითხები იყო ყველაზე აქტუალური ამ ბოლო ხანებში. იცით რა, კონსტიტუციურ საკითხებზე ბევრი საკამათო დიდად არ ქონდა, თუმცა იყო იქაც გარკვეული თემები, რომლებიც, მაგრამ საერთოდ ეს კონსტიტუცია იყო იმდენად საკამათო, რეალურად რაც ხდებოდა და რა პროდუქტიც დაიდო, რომ ჩვენი პოზიციონირებიდან ჩვენ ერთმანეთში ბევრი საკამათო ნამდვილად აღარ გქონია. პროტოკოლური თანამდებობები რატომ არასდროს გიტაცებდათ? ქალბატონო ფიქრი. ხო, არ მიტაცებდა არასოდეს და ეს იყო ჩემი პრობლემა ყოველთვის, როცა ვიყავი სამი მოწვევის პარლამენტის წევრი და აი დღესაც განსაკუთრებით, რომ გაყურებინათ ჩემი საცოდაობისთვის, თქვათ ოფიციალური ვიზიტების დროს, როგორ გავრბივარ, რომ არ დავაგვიანო, რომელ მანქანაში უნდა ჩავჯდე, ეს ხო ყველაფერი გაწერილი რა ადგილას უნდა დაჯდე, იმიტომ რომ ყველგან სახელი და გვარი მითითებულია და მე ყოველთვის დავეძებ და ხანვის ადგილას დავჯდები, ხანვის ადგილას, ხანვის მანქანას მივარძები და ჩვენი პროტოკოლის თანამშრომლები არაჩვეულებრივი ადამიანები არიან, აი ძალიან კონცენტრირებული არიან, რომ მე სადმე არ დავიკარგო, სხვა მანქანაში არ ჩავჯდე, სხვა ადგილას არ დავჯდე. ასეთი კურიოზები მრავლად გაქვთ ესე იგი. შეგვიძლია გავიხსენოთ კიდეც ქალების ნარატივში ერთ-ერთი ყველაზე შეიძლება ითქვას, რომ ყველა ამ ტიპის მოგზაურობა არის ამ გაჭედილი ასეთი კურიოზებით. და თქვენ შემდეგ უკვე ღიმილით გახსენდებათ, ბუნებრივია და გუნდისთვის აი ეხლა ვიყავი ბოლოს ძალიან ბედნიერი, რა გაგებით, რომ აეროპორტში გარკვეულ დროს უნდა მიხვიდე, თვითმფრინავი ცხადია, შენ არ დაგელოდება. და მე მთელი ჩემი რაჭული, ასე ვთქვათ, სიდინჯით და წინასწარ განჭვრეტით, მაქვს დათვლილი რა დროს უნდა გავიდე, რა დროს უნდა მივიდე და კახა კოჟორიძე მთხოვა, რომ იქნებ მეც გამომიარო და ერთად წავიდეთ და ნუ კი ბატონო რა პრობლემა, ესეც ჩავსვით მშვენივრად, ჩავატე ამ გრაფიკში. და აღმოჩნდა, რომ კახას რომ გავუარე ადმინისტრაციაში იყო კახას სახლში დარჩა პასპორტი. ოჰ და ეხა ეს ისეთი დილემის წინაშე აღმოვჩნდით, რომ როგორ მოვიქცეთ ეხა, ან მე კახა უნდა დავტოვოთ და აეროპორტში გზას არა, ეს ხდება ადმინისტრაციაში და უნდა გავეშუროთ აეროპორტისკენ.
ან კახა და მე ერთდროულად რაღაც უნდა ჩავიდინოთ, რომ ვცადოთ ყოველ შემთხვევისთვის, რამე გამოვა თუ არა და თუ შედეგო იქნება ეს მცდელობა, ვრჩებით საქართველოში ბუნებრივია და აი არ ვიცი, საოცრებები ჩატარდა როგორღაც და აი ბოლო წამებზე მივედით და მე ვიყავი რითი ბედნიერი, რომ ეს დაგვიანება მე არ მეხებოდა და ეხებოდა კახას. ნამდვილად ეს თავიდანვე უნდა მეკითხა, რამდენად სასიამოვნო განცდა იყო სწორად ეს მიმართულება. გადატვირთული სამუშაო გრაფიკი გაქვთ, ხალხო ფიქრია ყოველთვის, როგორც ჩანს, პოლიტიკოსობამდეც განსაკუთრებით გადატვირთული გრაფიკი გქონდათ. როგორ ანაწილებთ დროს თქვენი სიდინჯით? რომელიც ახსენეთ უკვე. ურთულესი პრობლემა ჩემთვის, იმიტომ რომ მე არ მახსოვს ჩემს ცხოვრებაში პერიოდი, როცა ვიყავი აი რაღაც ესე თავისუფალი. სხვათა შორის იყო წლევანდელ წელს იყო 10 დღე ავიღე შვებულება და ჩემს ცხოვრებაში პირველად ერქვა რაღაცა გადაწყვეტილება შვებულება, იმიტომ რომ სადღაც მივდივარ, უცებ მჭირდება გამოქცევა, მივდივარ, მჭირდება გამოქცევა და ეს მუდმივად ახალგაზრდობაში, სტუდენტობაში მერე სულ ასე იყო და ეს 10 დღე მე თვითონ ვიყავი გაოგნებული საოცრად, რომ ვიყავი შვებულებაში და შეგრძნება მქონდა, რომ აი რაც არ უნდა მოხდეს, მე ვარ შვებულებაში და ვიღაც რომ ირეკავდა, ამ თქვა რაღაცა შეხვედრა, იცით შვებულებაში ვარ თვითონ ეს განცდა და ფრაზების თქმა იყო სასიამოვნო. მაგარი რამე ყოფილა ხალხო შვებულება თუმე რომ ნამდვილად კარგი რამეა შვებულება. მაშინ როდესაც მშობლიურ რაჭაში შეგიძლია დაისვენო ცხოველებთან ერთად, რომლის მიმართაც გულგრილი არ ხართ, როგორც ვიცი და განსაკუთრებული სიყვარული მინდა აღნიშნო ქათმების მიმართ, ეს ძალიან იშვიათია და არ არის ბანალური, შეიძლება ასე ითქვას. რატომ გიყვართ ქათმები, ხალხო ფიქრია? სხვათა შორის ძალიან ეჭვმეპარებოდა საკუთარ თავში ისეთი განცდით მიყვარს ეს ქათმები. ყველანაირი ასე ვთქვათ. წიწილა, შემდეგ უკვე ვარიკა როგორც დაარქმევენ. დედალი, მამალი და რა ვიცი, ყველანაირი. სხვათა შორის მათი ისინიც ყველანი, მაგრამ ქათმები მაინც უფრო განსაკუთრებით. რით დაიმსახურებს თქვენ? საძღვარი არ ქონდა, როცა აღმოვაჩინე, რომ თურმე არიან ადამიანები ასეთი გატაცებებით. მაგალითად ნიკა მემანიშვილი. კი ბატონო, მინდოდა მეთქვა. ასევე რაჭველია კი. ნათია ფანჯიკიძე, რომელსაც მე რაჭველებს გჭირს მე მგონი. ახლა მივხვდით კალების ნარატივში, რომ რაჭველებს ჭირთ ქათმების მიმართ დიდი სიყვარული და არა მხოლოდ რაჭველებს, მე ვფიქრობ, ძალიან ბევრი ადამიანია. ვერ წარმოიდგენთ ეს რა უცნაური შეგრძნებაა, რომ აი როგორ ცუდგუნებაზეც არ უნდა ვიყო. ზოგადად მჭირს კატაზე, ძაღლზე, ყველანაირ ცხოველზე, მაგრამ ქათმის დანახვაზე ძალიან კარგუნებაზე ვდგები და მე არც Facebook-ი მაქვს, არც არა ვარ მაინც და მაინც ასე ვთქვათ, მიჯაჭვული ესეთი, მაგრამ ხო ვახერხებთ არა რაღაცა შევლას შესეირნებას და თავს ვიჭერ ხოლმე, რომ ყველაზე მეტად მომწონს რაღაცა ქათმებზე სიუჟეტები, ქათმებზე ვიღაც ადამიანები არიან ჩემსავით გადარეულები. სპეციალურად თქვენთვის ქათმებზე სიუჟეტს მომამზადებთ ქალების ნარატივში და თქვენ გამოგიგზავნით იმედია, რომ გეკნებათ რომ უყუროთ ქალების ნარატივს. ეხლა მაგარ ამბობსაც გეტყვით. დიახ, ისმეთ ყურადღება. ჩვენ რაც ცხოველებიც ყავდა ჩვენს ოჯახს, კატა იქნებოდა, ძაღლი იქნებოდა, სულ იყვნენ თავგადასავლიანი ადამიანები, ვით, აი პერსონაჟები და ეხლა ყავს ერთი მამალი, რომელიც გავზარდეთ წიწილობიდან. პატარა წიწილა ვიყიდეთ თბილისში, მოგეხსენება, ეხლა ვერ გეყოლება ქათმები და მაინც აივანზე ყავდა, მე რაჭაში წავიყვანეთ, მე დაიზარდნენ, მე ბევრი მამალი გამოდგა, გავაჩუქეთ და ნუ ეს ერთი მამალი დაგვრჩა. და ეს ერთი მამალი გამოდგა ძალიან ავი. ძალიან ჯიშიანი, მაგრამ ძალიან ავი და ნუ აღმოჩნდა, რომ როცა დედაჩემი მოდის თბილისში, ამ მამალს აღარ იტოვებს აღარავი. და ეხლა გვაქვს რა საკეთებს ასეთ ის მამალი რომ ვერავინ ვერ იტოვებს? მამალი ცulis რომ უნდა დაიცვას არა მარტო დედლები და საერთოდ არამედ ეზო, კატისგან და მეზობლისგან თუ მოიჩვენა რომ შენ რამე საფრთხეს უქმნი მის ასე ვთქვათ გარემოს შეიძლება ძალიან აგრესიული გახდეს და უსაყვარლესი ვინმეა და ჩემი მეგობარი არის ძეგვის თავშესაფრის ასე ვთქვათ მფარველობაში არის ძეგვის თავშესაფარი მონასტრის რომლის წინამძღვარია დედა მარიამი ჩემი სტუდენტობის მეგობარი და მას ხშირად ვაწუხებთ ხოლმე რომ აი ვიღაცას თავშესაფარი ჭირდება ნუ ეხმარებით როგორც და მე ურეკავ და ვეუბნები რომ იცი რა დედა მარიამ თავშესაფარი მჭირდება მამლისთვის
დედა მარიამის რეაქცია გითხარით ქალბატონო ფიქრია. ეს ძალიან კომიკური ამბავი, იმიტომ რომ ამაზე საუბარი რო გრძელდა, აღმოჩნდა რომ ძეგლში აღარ ყავთ ამ ეტაპზე ქათმები და შესაბამისად ის რომ მარტო გაუშვა იმ ტერიტორიაზე აღარ გააჩერებს არავის თავშესაფრის მკვიდრებს და დიდი სიამოვნებით. მე რომ გიორგის მივაბარეთ მოსავლელად ზამთრის პერიოდში ჩავასიძეთ ასე ვთქვათ. გიორგისთან საფრთხეს ვერ ხედავს მამალი როგორც ჩანს და მშვიდად გრძნობს თავს. გიორგი მასე დაგვამშვიდა რომ საფრთხე არ ემუქრება. მე რომ ცოდნოდა ქალბატონო ფიქრია რომ ასეთი გადაცემა გქონდათ და ასეთი არაჩვეულებრივი მამალი გყავდათ, გთხოვდით რომ მოგიყვანოთ სტუდიაში თქვენი მამალი, სამომავლოდ შეგვიძლია დავიბეროთ ამბავი. იმედი აქ საფრთხეს ვერ იგრძნობს ისეთი არაჩვეულებრივი აურა ტრიალებს ჩვენ სტუდიაში. იცით რა სჭირს რომ ძალიან ბევრს ყივის. აი მაგალითად 10 დაყივლებას უნდა გადააცილოს აუცილებლად. ქალბატონო ფიქრია ძალიან კარგ ხასიათზე და გუნება განწყობაზე დაგვაყენეთ დარწმუნებული ვარ არა მხოლოდ მე არამედ ჩვენი მაყურებელი და დიდ სიამოვნებით ასევე დავიტოვებ პირობას რომ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს ამ არაჩვეულებრივ გარემოს შესაძლებლად და ქათმები უკვე ჩემი დიშვილები აგრძელებენ ასე ვთქვათ და ერთობლივი ანუ მათაც უყვართ მამლები და ძალიან უყვართ. აი ეს მამალი მაგალითად საგვარეულო ყოფილაგაც. ჩემი დიშვილის პერსონალური კუთვნილება არის შეიძლება ითქვას ნანუცას. ფიქრია ჩიხრაძეს აქვს გამოვლილი სხვადასხვა მიმართულებები, მიღმა იუმორის გრძნობისა, რომელიც ახლა აღმოვაჩინე ქალების ნარატივში, მე არ ვიცოდი თქვენი ეს არაჩვეულებრივი მხარე და აუცილებლად შემდეგ გადაცემას სწორედ ამ მიმართულებით დავგეგმავ, თუ ამის საშუალება მომეცემა თქვენგან. აქ დავსვათ მამალი. აქ დავსვათ მამალი, თუ გაჩერდება რა თქმა უნდა. მე მგონი ჩვენზე მეც ისაუბრებს თავის ენაზე მამალი, რადგან თქვით რომ ყივილი უყვარს, რომელ ამპლუაში გნახავთ უახლოეს მომავალში, რადგან ბევრი მიმართულება უკვე გაიარეთ გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში, თუმცა ეს არ არის თქვენთვის ბარიერი. რა იქნება შემდეგი ნაბიჯი ფიქრია ჩიხრაძესთვის? არ ვიცი, მე სხვათა შორის მართლა არასოდეს ცხოვრებაში არ დამიგეგმავს, არასოდეს არ ვიცი რა იქნება, ხვალ შეიძლება ვიფიქრო რა იქნება, მაგრამ ზეგ რა იქნება, ანუ წინასწარ განჭრეტა ასე ვთქვათ, ჩემი ცხოვრებისეული ნაბიჯებისა არ მქონია არასოდეს, არც ამ წუთში არ მაქვს. ხვალ და ამ პერიოდში ვიცი რომ ვარ პრეზიდენტის ადმინისტრაციაში, გიორგი მარგველაშვილის გვერდით და რა თქმა უნდა ვაპირებ ვიყო ბოლომდე. რა იქნება, ხალ, აი მე ისი სურვილიც მაქვს, ძალიან გეტყვით ეს რაღაც ყოველთვის მქონდა, მაგრამ ასაკთან ძალიან ერთად გამძაფრდა. ეს არის აი თბილისთან ახლოს ძალიან მინდა ახლოს არ ვამბობ ეხა რაღაცა აი რაღაც გონივრულ რაჭაში უნდა გაემგზავრო მთელი ასე ვთქვათ ბევრი საათი გჭირდება მოწყობილობით და ასე შემდეგ და აი სწრაფი ჩარბენა ჩამორბენის რეჟიმში ძალიან მინდა მქონდეს პატარა სახლი მიწა სადაც მეყოლება ჩემი ქათამი, ჩემი ძაღლი, ჩემი კატა და ის მამალი ჩამოვა გიორგისგან გიორგისგან ახლოს ნამდვილად გახორციელდება თქვენი სურვილი ენერგეტიკულად შევიგრძენით უკვე ეს და აუცილებლად გესტუმრებით მაშინ თქვენთან ახალ აპარტამენტებში და მამალსაც იქვე გავიცნობთ სტუდიური სიტუაცია მაინც და მაინც რომ გამაღიზიანებელი არ გახდეს მისთვის უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და ძალიან საინტერესო დიალოგისთვის იმ ხალისისთვის და დადებითი აურისთვის რომელიც დაგვიტოვეთ სტუდიაში ფიქრია ჩიხრაძე პრეზიდენტის მრჩეველი პოლიტიკურ საკითხებში სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი რამდენიმე წამში უკვე მორიგ საინტერესო სტუმრებთან ერთად ბრუნდებით და გველოდით არეტა ფრანკლინი პირველი ქალი მომღერალია, რომელმაც როკის სამყაროში შეაბიჯა 45 წლიანი კარიერის განმავლობაში მიღებული აქვს 18 გრემი. 1987 წელს გახდა პირველი ქალი, რომელიც დაჯილდოვდა როკ-ენ-როლის დიდების დარბაზში, ხოლო 2005 წელს დიდი ბრიტანეთის მუსიკის დიდების დარბაზში. 1999 წელს პრეზიდენტმა ბილ კლინტონმა ეროვნული ხელოვნების მედლით, ხოლო პრეზიდენტმა ჯორჯ ბუშმა 2005 წელს თავისუფლების მედლით დააჯილდოვა. 60-იანი წლების ბოლოს არეტა მოიპოვა სოულის დედოფლის წოდება. გახდა საქვეყნო ცნობილი და შავკანიანთა სიამაყის სიმბოლო. არეტას დედა ბარბარა გოსპელის მომღერალი გახლდათ. ბავშვობაში ფრანკლინი თავის და-ძმებთან ერთად დეტროიტის ეკლესიის გუნდში მღეროდა. მან პირველად მუსიკა 14 წლის ასაკში ჩაწერა. არეტა ლეგენდარულმა ჯონ ჰამონდმა აღმოაჩინა და მან კოლუმბია რეკორდსთან დადო კონტრაქტი. 16 წლის ასაკში მოუწია სკოლის მიტოვება შვილების გამო. 1967 წლიდან პროდიუსერ ჯერი ვოქსლერთან ერთად დაიწყო ატლანტიკ რეკორდსთან მუშაობა. ჩაწერა 60-იანი წლების ბევრი პოპულარული სიმღერა R&B სტილში. 1968 წელს გრემის დაჯილდოებას დაემატა საუკეთესო R&B შემსრულებელი ქალის კატეგორია, რომლის მფლობელიც ისტორიაში პირველად არეტა ფრანკლინი გახდა, ხოლო 80-იან წლებში მას კიდევ 3 გრემი შეემატა.
2004 წელს მიიღო თავისი რიგით მე-18 გრემი სიმღერისთვის Wonderful. ამჟამად არეტა ფრანკლინი ცხოვრობს დეტროიტში. 2017 წლის Forbes-ის მონაცემებით კი მისი შემოსავალი $61 მილიონ აღწევს. Live Life საქველმოქმედო პროექტი ზურაბწერეთელის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში გამოფენა, რომელიც ბერლინში, ლონდონში, პარიზში და მოსკოვში იქნა წარმოდგენილი. ახლა კი ნარატივს ესტუმრა თათაქსოვრელი, ზურაბწერეთელის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმის დირექტორი გამოფენების ორგანიზაციის და პიარის დარგში კონკრეტულ თემაზე ყურადღებას გადაცემის ფარგლებში ამახვილებს. მოგესალმებით თათა, უღმესი მადლობა მობრძანებისთვის. ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი პროექტი, რომელსაც უნდა გავამახვილოთ ყურადღება. როგორც უკვე აღნიშნე, Live Life საქველმოქმედო პროექტი, რომლის დაბადების შესახებ ამომწურავ ისტორიას და ინფორმაციას ველით თქვენგან. როგორ შეიქმნა პროექტი, ვისთან თანამშრომლობით და რა მთავარ მიზანს ემსახურება? პირველ რიგში მოგესალმებით. ამ იდეის დაბადება მოხდა ფონდი ლელა ალიევას იდეა, ესე ქვია ამ ფონდს, რომელიც ემსახურება გლობალურად ეკოლოგიის პრობლემებს, მის მოგვარებას. და გარემოს დაცვა პირველ რიგში. დიახ, რა თქმა უნდა. ამ ფონდის მთავარი მიზანი არის პლანეტის მოსახლეობას მთლიანად მიაწოდოს პრობლემები, ის რომელიც დღეს არსებობს ხელოვნების საშუალებით. გლობალური პრობლემების შესახებ, რა თქმა უნდა, ლამაზად დანახული და შემდეგ უკვე გამოსწორების გზაც უნდა ვეძებოთ ერთად გლობალურად. და როგორ შეიქმნა ეს პროექტი? რამდენი ხანია რაც ამ პროექტზე მუშაობთ და ჩავერთეთ ჩვენ? პროექტი 2016 წლიდან უკვე დადის და მოგზაურობს სხვადასხვა ქვეყნებში და აცნობს მათ მოსახლეობას ამ პრობლემას. ძირითადად არის გამახვილებული ალბათ ეკოლოგიაზე. ეკოლოგიაზე არის დიახ გამახვილებული, ასევე არის საინფორმაციო ეს გამოფენა, შიგნით მოყვანილი არის სტატისტიკები. ყველა საჭირო ინფორმაცია. კი ბატონო, გარემოს დაცვის საკითხები მთელი მსოფლიოსთვის ბუნებრივია მნიშვნელოვანია. რა დაგხვდება საგამოფენო დარბაზში? ამაზე ვისაუბროთ და ვისი ნამუშევრები გამოიფინება? ახალგაზრდა ხელოვანები თუ არიან ჩართული გამოფენაში? ძირითადად ეს გამოფენა იქნება წარდგენილი რა თქმა უნდა ლელა ალიევას ნამუშევრებით, მაგრამ თანამშრომლობს ასევე თანამედროვე მხატვრებთან 11 აზერბაიჯანელი თანამედროვე მხატვარი იქნება და საქართველოდან იქნება 4 შერჩეული ყავს. ძალიან დიდი პატივია, რომ მან მოისურვა, რომ ქართველებიც იყვნენ ჩართული, რადგან ჩვენ ქართულ საზოგადოებასაც აწუხებს ეს პრობლემა. ცხადია. გლობალური პრობლემაა და გვაწუხებს და არაერთხელ საუბრობთ ამაზე. ამ მხატვრებს ჩამოვთვლი. აუცილებლად უნდა ჩამოთვალოთ. ბატონი ოლეგ წიმჩენკო, ალექსიძე დავითი, გიგა კობიძე და დავით მჭედლიშვილი. რომელსაც წარმატებას უსურვებთ გამოფენაზე, დარწმუნებული ვარ ძალიან წარმატებულ პროექტში წარმატებული ნაბიჯები იქნება. ძალიან საინტერესო ნამუშევრები აქვს წარმოდგენილი ამ თემასთან, უშუალოდ ამ თემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ იმუშავეს ეკოლოგიასთან და ამ პრობლემებთან დაკავშირებით და მაქედან გამომდინარე. კარგად შეისწავლის პრობლემა და შემდეგ მარტივად დასაქმელი იქნება მნახველისთვის. კი ბატონო, რამდენი ხანია რაც ზურაბწერეთელის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში ხართ ჩართული თათა თქვენ და რამდენად ბევრი მსხვილი პროექტი ხორციელდება? მუზეუმი 2012 წლიდან ფუნქციონირებს და მე 2013 წლიდან მან ვარ უკვე. და მოასწარით უკვე მსხვილი პროექტების განხორციელება. დიახ, რა თქმა უნდა, ბევრი საერთაშორისო გამოფენაც ჰქონდა, ადგილობრივი გამოფენებიც მასშტაბური ნამდვილად მე ვარ მომსწრე, თუმცა მინდა რომ ჩვენ ამსმენელმაც და მაყურებელმაც გაიგოს ცხადია, გარდა კონკრეტული გამოფენისა, რა სიახლეები და სამომავლო გეგმები გაქვთ თქვენ მუზეუმში? მუზეუმი 2019 წლამდე მთლიანად დაკავებულია სავსეა გამოფენებით. ძირითადად უცხოელი მხატვრების ნამუშევრები იქნება წარდგენილი. დიახ, საერთაშორისო პროექტებზე მუშაობთ აქტიურად, ვიცი. და რა იქნება გამორჩეული, რომელსაც უნდა ველოდოთ 2019 წლამდე დაკავება დარბაზის, ძალიან ბევრს ნიშნავს. ანუ აქტიურ სამუშაო გრაფიკში ხართ და ძალიან აქტიურ ნაბიჯებს დგამთ. ამის შემდეგაც ვფიქრობ, რომ გაქვთ უკვე გადაწყვეტილი სხვადასხვა პროექტების დაწყებაც. უკვე იქაც გაქვთ მოლაპარაკებები. უკვე იგეგმება. ვიცოდი. ჩვენ ველოდებით გამოფენა შვეიცარიიდან, ასევე ველოდებით ჩინეთიდან. გამოფენა იქნება საერთაშორისო ფოტო გამოფენას უმასპინძლებთ თებერვალში.
გეგმა ბევრია, როგორც ჩანს, თათა. კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებელს, როდის და სად გაიმართება გამოფენა და რამდენ ხანს გასტანს, ეს არის მნიშვნელოვანი. გამოფენა სრულად ლაიფი გაიხსნება 9 დეკემბრიდან მაყურებელს ექნება საშუალება რომ მოვიდეს ზურაბწერეთის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში და იხილოს 31 იანვრის ჩათვლით. ანუ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. 2 თვე იქნება 2 თვის განმავლობაში, იმიტომ რომ ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ამ თემასთან დაკავშირებული გამოფენა უნდა იყოს ცოტა დიდხანს, რომ კარგად აღქმადი იყოს, კარგად გაიგოს ნახველისთვის. ნამდვილად გლობალური პრობლემაა. მე დარწმუნებული ვარ, რომ სხვადასხვა მნიშვნელოვან პრობლემებსაც შეეხებით და 2019 წლის შემდეგ და მანამდეც ცხადია გექნებათ დატვირთული საგამოფენო დარბაზი მნიშვნელოვანი პროექტებით, ძალიან მნიშვნელოვანი ის, რომ საერთაშორისო მასშტაბებზე გადიხართ და არაერთხელ გახდებით ჩვენი სტუმარი ანონსის სახით და შემდეგ უკვე ჩვენ დიდი სიამოვნებით ჩავერთვებით პროექტში Live საქველმოქმედო პროექტი, რომელსაც აუცილებლად ივადევნებთ თვალყურს ქალების ნარატივის ფარგლებიდანაც. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. თათაქსოვრელი ზურაბწერეთის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმის დირექტორი გახდა ჩვენი სტუმარი. სულ რამდენიმე წამში უკვე მორიგ საინტერესო სტუმრებთან ერთად ბრუნდებით აქტუალურ თემაზე ყურადღების გასამახვილებლად. დაგველოდეთ და რაღა თქმა უნდა ვიყოთ მოტივირებული მხოლოდ და მხოლოდ წარმატებისკენ. ცხოვრების წესი და კვების რაციონი, მარცვლეულის ფაფები, ბავშვის და ოჯახის აუცილებელ განრიგში. სასარგებლო რჩევებისთვის ქალების ნარატივი იცლის და საინტერესო სტუმრებს მასპინძლობს ნინო ყოლბაია, ნორდიკის დირექტორი და ქეთი ბაგრატიონი, ექიმი პედიატრი. გადაცემაში უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. არაჩვეულებრივ სტუმრებს მასპინძლობს და ძალიან მახარებს. ჯანსაღი კვების რაციონი უკვე აისახება ჩვენ სტუდიაში და ძალიან კარგ განწყობაზე მაყენებს. ნინო განსაკუთრებული დატვირთვა უნდა წამოვიდეს ახლა თქვენსკენ, იმიტომ რომ დააგვიხსნათ რას გულისხმობს საერთოდ ნორდიკი, რამდენად მნიშვნელოვანია არა მხოლოდ ბავშვისთვის, არამედ უფროსების რაციონში, როგორც უკვე აღვნიშნე, საქართველოს მოსახლეობისთვის ნორდიკი ნაცნობი პროდუქცია. თამამად შეგვიძლია ეს ვთქვათ, რომ ნაცნობია და პოპულარული პროდუქცია. ბაზარზე რომელი პროდუქტებით გამოჩნდით პირველად და როდის მოხდა ეს? თავდაპირველად გამოჩნდით 2010 წელს, ეს იყო 5 სახეობის მარცვლის ფაფა, შვრია ჩვეულებრივი, შვრიის ფაფა, ხორბლის კატოთი, წიწიბურა, მანი და ჩვეულებრივი შვრია, რომელსაც საძვრელია ნამდვილად. რა თქმა უნდა, უგემრიელესია. დილას ვიწყებ მე პირადად ნორდიკის კატოთი. ამიტომ გამოვიყურებით არაჩვეულებრივად ნინო. მადლობა. და როდის გამოჩნდით ბაზარზე? 2010 წელი. შემდეგ ანუ გაყიდვებით ვართ, მიუხედავად იმისა, რომ პატარა ქვეყანა ვართ, მეორე ადგილზე თქვენ წარმოიდგინეთ ევროპის ქვეყნებიდან განსხვავებით. და შემდეგ მოხდა დამატება სხვა პოზიციების, ეს არის უფრო მრავალფეროვანი გახდა გლუტენის გარეშე კვების ხაზი. Gluten free მსოფლიოში მიმართულება პოპულარული კი. ალერგია აქვს გლუტენზე. მათთვის არის განკუთვნილი ასევე ორგანული შვრიის ფაფა, დავიმატეთ ხორბლის კატო, რომელიც უფრო მეტ უჯრედს შეიცავს. და წიწიბურა, რომელიც რკინით არის გაჯერებული. ძალიან დიდი არჩევანი, თამამად შეგვიძლია ვთქვათ, სად არის მოყვანილი? ხარისხზე გავამახვილოთ ყურადღება. ხარისხი რა თქმა უნდა, ეს არის ფინეთში არსებულ, ფინეთში მდებარეობს ეს მინდვრები, სადაც კომპანია მისი წარმოებელი რაისიო ნუტრიშენი გახლავთ. ექსკლუზიური ჩვენი პარტნიორი გახლავთ და მათ აქვთ ეს მინდვრები, უმაღლეს დონეზე არის მარცვლის მოყვანა, მოყვანის ტექნოლოგია, დამუშავება, არ ხდება მარცვლის წმენდა გარსისგან, რომელიც გაჯერებული არის უჯრედისით და სასარგებლო ნივთიერებებით და ჩვენამდე აღწევს ყოველგვარი თერმული და ქიმიური დამუშავების გარეშე. ეს არის მნიშვნელოვანი და ალბათ კლიმატურ პირობებსაც არსებითი მნიშვნელობა აქვს. და ევროკავშირის სტანდარტების დაცვით მარცვლეულის დამუშავების ტექნოლოგიაც. როგორც ვიცით, თქვენ ძალიან მკაცრად იცავთ სანიტარულ ჰიგიენურ ნორმებს, გამიგია ეს. მათი მოთხოვნა არის, ანუ ტემპერატურული რეჟიმი, შენახვის პირობები მკაცრად იქნება დაცული. ტემპერატურული რეჟიმი საწყობშიც კი 25 გრადუს ცელსიუს არ უნდა აღემატებოდეს და ასევე თხოვნა გვაქვს ხოლმე ქსელებისთვის, რომელსაც ჩვენგან მიაქვთ და მარაგდებიან ჩვენი კომპანიისგან, დაცული იქნეს ეს პირობები, მაგრამ როგორ იცავენ მაგას
თავს არ დავდო. შენახვის ვადაზე მინდა გავამახვილო ყურადღება, ნინო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მოკლე ვადა აქვს, როგორც ვიცი, შენახვის, იმიტომ რომ არ არის გენმოდიფიცირებული პროდუქტი, ამ ხას არ აწარმოებს ნორდიკი, რა როგორც თქმა ვიცი. უნდა, ეს შენახვის ვადა აქვს 10 თვის ვადა, არანაირ დანამატს არ შეიცავს და თვითონ კომპანია ახდენს საუკეთესო ნედლეულის დაფასოებას. ვთხოვეთ რამოდენიმეჯერ, რომ შეფუთათ ისეთ პოლიეთილენის შეფუთვაში ეს პროდუქცია, რომ დაცული ყოფილიყო სხვა რუსული წარმოების პროდუქციისგან, რომელსაც ხოჭო და ესეთი წერები უჩნდება და კატეგორიული უარი მიიღება. ფუთავე მხოლოდ ბუნებრივ, ანუ მუყაოს კოლოფში. თქვენი არჩევანი რომელი ფაფაა, ნინო? ჩემი არჩევანია ეს კატო. კატო დილიდან. ყოველდღიურად 2 სუფრის კოლს მივირთმევ და შემდეგ წონის კორექციაზე მეხმარება. ჯანსაღი ცხოვრების წესი დილიდან. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ნამდვილად, სახეობებზე უკვე გავამახვილეთ ყურადღება, თუმცა სიახლეები თუ აქვს კომპანიას დანამატების სიახლეები აქვს, რა თქმა უნდა, ეს არის ხორბლის კატო, რომელიც უფრო მეტ უჯრედის შეიცავს, ვიდრე შვის კატო, მაგრამ მე არ მივირთმევ, იმიტომ დიეტის დროს დუკანის დიეტის დროს რეკომენდებულია მხოლოდ შვის კატო. და არ მითხრათ რომ დიეტაზე ხართ. არა, დიეტაზე არა, დილით მივირთმევ კატოს. კი ბატონო. ჯანსაღად ვიკვებებ. ეს არის პროვენა, რომელიც არის გლუტენის გარეშე და მარტივი მოსამზადებელი გახვალთ, ანუ დაფასოებული არის ესეთ ცალობით. შეგვიძლია სამსახურშიც მარტივად წამოვიღოთ და სამსახურში რომ მოვამზადოთ. არა ჩვეულებრივი ქეთი გვეთანხმება ჯანსაღი ცხოვრების წესის მიმართულებით, ახლა აუცილებლად და ასე მივირთმევ ხოლმე ნატურალური ხილით, ეს არის დაფასოებული ასევე როგორც ერთჯერად პაკეტში. ანუ უფროსებისთვისაც მნიშვნელოვანია, არა მხოლოდ ბავშვებისთვის, სწორი კვების თვალსაზრისით და ნუ პროდუქცია მრავალფეროვანი როგორც ასეთი. აუცილებლად უნდა გადავინაცვლო ქეთისკენ, იმიტომ რომ ნახეთ თქვენი ანთებული თვალები, როდესაც ჯანსაღი ცხოვრების წესზე ვსაუბრობდით და არა მხოლოდ ბავშვებისთვის. რა თქმა უნდა, თქვენც მიესალმებით საქართველოს ბაზარზე ბავშვების პედიატრთა ასოციაციის მიერ ლიცენზირებული ფაფების მრავალფეროვნებას, რომელიც თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომელი ასაკიდან უნდა ჩაერთოს ბავშვის რაციონში მარცვლეული. ძალიან დიდი სიამოვნება ექიმისთვის, არა მარტო ექიმის, ზოგადად მოსახლეობისთვის, იმიტომ რომ დიდი კომფორტია ეს, როცა იცი რომ ესეთი მაღალი ხარისხის პროდუქციასთან გაქვს საქმე და ეხლა ეს უთია მოვისმინე ეს ინფორმაცია გაყიდვებთან დაკავშირებით და ქართველები გონიერი ხალხი ვარ და პოპულარულ პროდუქტს სწრაფად ავიტაცებთ. კი, ატაცებულია ინფორმაციის გავრცელება შეგვიძლია ნამდვილად. სასარგებლო რჩევების მიცემა. უფროსებზე ვისაუბრეთ, თუმცა ბავშვებმა რომელი ასაკიდან უნდა მიიღოთ მარცვლეული, როდის შემოდის ეს საუკეთესო პროდუქცია პატარა ცხოვრებაში. მე პედიატრი გახლავართ და აუცილებლად უნდა ვახსენო ის საუკეთესო განუმეორებელი ტანდემი, რაც არსებობს დედაშვილს შორის, ეს არის უდუთიკვება, რომელიც აუცილებლად უნდა გაგრძელდეს 6 თვემდე და თუ რაღაც საპატიო მიზეზი არსებობს, ბავშვმა უნდა მიიღოს რძესთან მიახლოებული პროდუქტი, ეს არის ადაპტირებული საკვები, თუ ამის კიდევ ვიმეორებ, რაღაც გარკვეული მიზეზები არსებობს და 6 თვის შემდეგ, ანუ მის ცხოვრებაში, პატარა ცხოვრებაში უნდა შემოიჭრეს ახალი კულტურა, კვება ხო კულტურაა, მოგეხსენებათ, ეს არის დამატებითი კვება. 6 თვემდე, როგორც მოგახსენეთ, უზრუნველყოფილია ყველა საჭირო ნივთიერებით პატარა. 6 თვის შემდეგ მშობელმა სასურველი ექიმს მიმართოს, რადგან აუცილებლად უნდა იყოს გათვალისწინებული ბავშვის კონსტიტუციური მონაცემები. ანუ ამ პერიოდში საერთოდ ზოგადად ბავშვის წონა ორმაგდება და უნდა მიექცეს ამას ყურადღება, ეს ბავშვი ნორმოტროპიკია, ანუ მისი წონა ნორმალურია, ჩამორჩება წონაში თუ ჭარბი წონა და ამის და მიხედვით უნდა მოხდეს მის რაციონში ახალი საკვების დამატება. უნდა დავიწყოთ თქვა ბოსტნეულის ფაფებით თუ მარცვლეულით. ამ შემთხვევაში მე ვისაუბრებ მარცვლეულზე. ბატონო. და რატომ მარცვლეულზე? მარცვლეული ისეთი უნიკალური ბუნების შედევრია, რომელიც შეიცავს ყველა იმ საჭირო ნივთიერებას, რაც ადამიანს საკვებად სჭირდება. ეს არის ცილა, ცხიმი, ნახშირწყალი, მარტივად ასათვისებელი შაქარი. როგორი პროპორციით არის ზოგადად მარცვლეულში გადანაწილებული ეს? ყველაზე მცირე პროცენტი მოდის აი მარტივად ასათვისებელ შაქარზე, მე შემდეგი პროცენტი არის ცხიმი 2%-მდე, 13-14% არის ცილა და ყველაზე დიდი წილი მოდის ნახშირწყალზე. ყველა სხვადასხვა მარცვლეულში აი ეს პროცენტული პარამეტრები, მაჩვენებლები არის გადანაწილებული მეტ-ნაკლებად.
პირველი რაც უნდა დავიწყოთ ბავშვის სამზარეულოში ახალი მარცვლეული რაც უნდა შევიტანოთ, ეს არის სიახლე, ეს არის ის მარცვლეული, რომელიც არ შეიცავს ისეთ არც თუ ისე საშიშ, მაგრამ არც თუ ისე საყვარელ ნივთიერებას, ეს არის გლუტენი, რომელიც არის მცენარეული ცილა. კიდევ და კიდევ გიმეორებთ, ამისი ჩვენ არ უნდა გვეშინოდეს, მაგრამ ბავშვის თუმცა სოფლე ორიენტირებულია გლუტენზე მიმართულებაზე. ტრენდშია ეხლა ამ ტრენდში, სწორი სიტყვა იხმარეთ ნამდვილად. როგორ უნდა დაემატოს ეტაპობრივად ფაქტები? ჩვენ ნორდიკში გვხვდება ეს მრავალფეროვნება, როგორც გინდომ უკვე აღნიშნე. მაგრამ რასაკვირველია მრავალფეროვნება ბევრია ნორდიკში, მაგრამ არის მონოფაფები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად პატარა ცხოვრებაში. აი პირველი შეხება პატარას, აი მარცვლეულთან უნდა დავიწყოთ უგლუტენო, ანუ გლუტენო-ფრი, გლუტენის გარეშე მარცვლევით. ასეთი არის ბრინჯი, ასეთი არის სიმინდი, ასეთი არის წიწიბურა. თქვენ წარმოიდგინეთ, იაპონელებმა წიწიბურის ისეთი ფორმის კულტივაცია და სელექცია დაიწყეს, რომელშიც განსაკუთრებით მეტია ისეთი მიკროელემენტი, როგორიც არის თუთია. და თუთიასთან არის დაკავშირებული სხვა მიკროელემენტების შეღწევა. ეხლა რატომ გლუტენის გარეშე? იმიტომ გლუტენი არის ის ცილა, რომელიც ორგანიზმისთვის არც თუ ისე სასიამოვნო და არც თუ ისე ნაცნობი. ანუ ორგანიზმი იწევს აი ამ უცხო ცილის მიმართ წებოვანაა ეს, რომელიც მინდა გითხრათ, ეს ის ნივთიერება, რომელიც აფუებს მარცვლეულს. ამის გარეშე უნდა მივიღოთ, იმიტომ ნაცნობი იყოს, მარტივად გახდეს მოსანელებელი ეს მარცვლეული ფაფა. ბავშვებს ხშირად სჭირთ ხოლმე აუტანლობა, ასევე კეთი დამეთანხმებით. ჩვენ პროვოკაცია არ უნდა მოვახდინოთ იმუნური სისტემით, რათა ეს ცილა გახდეს ჩვენი ორგანიზმისთვის უცხოთ მისაღები. ანუ თუ ორგანიზმი განეწყო მის მიმართ, როგორც ჯავშანი, აი ანტისხეულების გამომყოფი ესეთი მთლიანობა, ის იწვევს სხვა ნუტრიენტების შეწყვეტის დარღვევას, რომელიც აუცილებელია ორგანიზმისთვის. თუ ეს პროცესი, ანუ იწყება ნაწლავის ანთება. და ამასთანავე მინდა გითხრათ, თუ ეს პროცესი არის დეტერმინირებული, ანუ განწყობილია რაღაც გენეტიკით, ანუ ორგანიზმს არ აქვს იმ ფერმენტის გამომუშავების უნარი, რომელიც შლის აი ამ მცენარეულ ცილას, მაშინ სერიოზულ დაავადებასთან გვექნება საქმე, ეს არის ცელიაკია, ქვია ამ დაავადებას, რომელიც ძალიან ხშირია, მინდა გითხრათ, არც თუ ისე იშვიათი და ბოლო წლების განმავლობაში ამერიკის მონაცემებით 20%-ს მიაღწიანენ. თითქმის 400-ჯერ არის გაზრდილი ამ დაავადებით ადამიანების რიცხვი. და თქვენ წარმოიდგინეთ, აი ამ ცილის აუტანლობა, რომელიც სხვადასხვა ფორმით ავლენს, რომელსაც ორგანიზმი შეიძლება იყოს შეფარული, შეიძლება იყოს ესე ღრმად მძიმე ფორმის კლინიკით მიმდინარე, სხვადასხვა დაავადებებით ვლინდება. ეს შეიძლება იყოს ინტესტინო ნაწლავური დაავადებებით მიმდინარე და არანაწლავური დაავადებებით. ამიტომ ეს პროვოკაცია, რომ არ გამოვიწოდოთ, უნდა დავიწყოთ იმ მსუბუქად და სათვისებელი საქმით, რომელიც არ შეიცავს ამ ცილას. თქვენი მაგალითი მოგვიყევით ნორდიკთან დაკავშირებით, ვიცი რომ ჯანსაღი მაგალითი გაქვს თქვენ ძალიან ჯანსაღი, იმიტომ მე ნინო არც თუ ისე დიდი ხანია გავიცანი და ეს კვება მე ევროპაში ვიცოდი ამ საუკეთესო კვების შესახებ, ჩემი ვაჟი 21 წლის ხდება და თბილისში ერთადერთ ადგილას აღმოვაჩინე 20 წლის წინ ეს ფაფა, ნუ 6 თვის შემდეგ რასაკვირველია წლინახევის ასაკამდე ბუნებრივ კვებაზე მყავდა, მაგრამ დამატებითი კვების პერიოდი რომ მოვიდა, საუკეთესო პროდუქტი უნდა მიმეცა მოგეხსენება და აღმოვაჩინე ნორდიკი და მე ერთი პერიოდი დეფიციტში იყო და სულ ცდილობდი მიჭირდა შოვნა და ეხლა არის ძალიან დიდი ბედნიერება. უდიდესი კომფორტია ეს ექიმისთვის შესთავაზო პაციენტს გარშემოყოფ ადამიანებს საუკეთესო ხარისხი. თქვენს რაციონში შედის როგორც მინუს რაციონში დილით ნორდიკი. თქვენი რჩევა გჭირდება ჯანსაღი ცხოვრების წესისთვის და აქტიური ჯანსაღი ცხოვრების წესისთვის კიდევ ერთხელ მოგახსენეთ, ეს არის ბუდე საუკეთესო ნივთიერებებით, რომელიც ყველა დანარჩენ მიკროელემენტების შეთვისებას უწყობს ხელს. აი ეს არის gluten-free. აი ესე ჯანსაღი ცხოვრების წესით უნდა დავამთავროთ დღეს გადაცემა, ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვისაუბრეთ ნამდვილად. იცით რა მინდა აღვნიშნო? ეს მცენარეული, ეს ბურღულეული არ არის აუცილებელი მარტო ფაფის მოსამზადებლად. ეხლა ყველგან გამოვახვილო იმ ფაქტზე, ეს არის finger food.
ხელით საჭმელი საკვები. უნდა შევიგრძნოთ და ისე აუცილებლად, ანუ ბავშვი, ეს ხომ სოციალიზაცია ხდება საკვების მიღებასთან ერთად ბავშვის, იმიტომ საღეჭი კუნთების კოორდინირებული მოქმედება უნდა მოხდეს, სამყაროსთან კოორდინაცია. კარგად რომ აღიქვას სამყარო ბავშვმა, ძალიან მნიშვნელოვანი შეიდოს პატარა ყველაფერს, ხო, თავი და ფინგერ ძალიან მომწონს ეს ანუ ცხება ეს შეიძლება მითი გამოაცხო, ცხობილები, ტოსტებით, მისცე პატარას ეს საუკეთესო სამსახურში აი პაკეტებით წამოღებად შეიძლება როგორც გვაჩვენა ნინომ. ძალიან დიდი მადლობა ჯანსაღი დიალოგისთვის, მნიშვნელოვანი დიალოგისთვის, რომელიც გაგრძელდება, დარწმუნებული ვარ, ქალების ნარატივში სხვადასხვა მიმართულებებით. ნინო ყოლბაია კომპანია ნორდიკის დირექტორი გახდა ჩვენი სტუმარი, ასევე კეთი ბაგრატიონი, ექიმი, პედიატრი, რომელმაც ნამდვილად საინტერესო რჩევები მოგცა. ჩვენი სტუმრების მაგალითზე ჯანსაღი ცხოვრების წესით ვიწყებთ დღეს და აუცილებლად ვაღწევთ წარმატებას დღის ბოლომდე. არაჩვეულებრივ სამშაბათს გისურვებთ, ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე ტელე პირველის პირდაპირ ეთერში ქალების ნარატივის ფარგლებში. დაგველოდეთ.